Dilaçıyorum bu bölümü sebebi de kalabşi. Esak dayız bu Evropi şimdiden adı kendoşi. Esaviz skopis yerleti elidarımı sakroba. Sayın beraberi elidin avruğu elon eba. Şelta mertta din kodeba sakatılız eron duri nakre. Şelta mertta din kubu sakatılız kendos eron duri federasiyiz prezidenti. Mokmedi sportsmeni. Sakatılız eron nakre diz kapitani batoni Giyorgi Lekaşvili. Minda kola batoni Giyorgi Tez. Startia ego Evropi şimdiden atmadı. Bakatı bir tuha kalp şimdi gelip programında getiriz. Ve detaylı olarak bu bir tabi de anonsa tez geografi sakarı var. Ես եկա պիրոնի բլեջը քաղաքից մենք այսօր հասած ցերեմոնիալից աշենդուկ է ջունիորების մարտի այսօր չեմպիոնատի անոնց գունդի գունդի չեմպիոնատի այսօր ջունիորեցի ჩვენ ջունիորები ჩვენ ջունիորების ნაკრები წარმოგვიდგენ იყო სამი კაცი ესენი არიან თავჭუპონე შული საფოდის პოტაშვილი მაშა ჯერმეშია საკმაოდ პერსპექტიული სპორტსმენები ჩვენო ქუჩაში მარტივი ძალა ძალიან გაძაბული ძალაში პოლონეთთან ფიქრის ფრე და ამთავრეს ბოლოს წარმოქმნილ ჩვენ ახალგაზრდა მონაწილე მაგრამ აჭი ეხება მეორე მატჩს იგი დანიასთან ბიჭინდა მოვიდეთ წარმოქმნილებულთან და დავაგეთ უკვე ჯგუფიდან მეორე ფინალში სადაც ძალიან გაძაბული ძალაში ბელგიის ლიეჟთან დავმარცხეთ, მაგრამ ჯგუფიდან გავალეთ ეს ჩვენი დებიუტი იყო და საკმაოდ წარმატებულად დებიუტი შედეგი რა ის მაგალითად თემა გასახელო ჩვენმა მონეტების ფედერაციის წევრმა ჯუნიორებში დავითმა მონეტებმა როგორც ორი ფუძველი მონეტმა იყო და ძალიან საშხალ იყო ჩვენი დებიუტი და წარმატებულად მაინც შეიძლება იყოს წარმატებულად შედგა იმედი მოხდა რომ მოახშე უფრო შეიძლება თურაში ეს კარგი სტარტია ამისთვის როგორც ნაკრებისთვის პირველი მოგვიყვება თამაში მისის კაპიტანი. ასე რომ ჩვენ გუნდი მეორე ვიზარდება მიჩები ბოდიში გადაწყვეტილი ხმალავის დიდებს. პროცესში ვაჟებში არის პროცესში გუნდური ჩემპიონატი და ამავე დროს ჩვენ გუნდები უკვე ინდივიდუალურ კატეგორიაში მიიღებენ მონაცემებას. იმის ნამდვილად დაინტერესო სახება მეტყვილად ეს რეკორდი ჩემპიონს ჩემპიონად და ნამდვილად ელიტარული და საინტერესო ხელოვნებაა როგორც ამბობენ. ნამდვილად ეს რაღაც ნამდვილად ეს რაღაც ჩემს გულს ამატებს. გადაგანდობა